ლეიბორისტულმა პარტიამ სამეცნიერო კვლევითი დაწესებულებათა რეორგანიზაციის დადგენილება გააპროტესტა და მეცნიერ პედაგოგებს ამ დადგენილების წინააღმდეგ მოუწოდა. ლეიბორისტ პატაჟიბლაძის თქმით, კვლევითი ცენტრების გადასვლა უნივერსიტეტების დაქვემდებარებაში ავტომატურად გამოიწვევს ამ ცენტრების გაუქმებას და მათი კუთვნილი ქონების გაყიდვა გასხვისებას. პატაჟიბლაძე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2006 წელს სამეცნიერო კვლევითი ცენტრის გაუქმებას იხსენებს, რის შემდეგაც 1500-მდე თანამშრომელი სამსახურიდან დაითხოვეს. ქვეყანაში ხორციელდება სამეცნიერო საგანმანათლებლო კერების ლიკვიდაციის პოლიტიკა, რომელიც ემსახურება ერთ მიზანს: ერის გამოთაყვანებას, ბოგანოთა და მომსახურე პერსონალად ქცევას. ბატონო მიხეილ და ბატონებო, სხვა სიკეთესთან ერთად თქვენ ისტორიაში შეხვალთ როგორც მეცნიერებისა და განათლების მესაფლავეები. დამბაქოს კონტროლის ალიანსის წევრის გიორგი ბახტურიძის განცხადებით, ბოლოდროინდელმა სტატისტიკურმა მონაცემებმა აჩვენა, რომ საქართველოში ფილტვის კიბოს შემთხვევების საგრძნობლად გაიზარდა. ბახტურიძის თქმით, კიბოს ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი საქართველოში წარმოებული და იმპორტირებული თამბაქოა, რომელშიც ბოლო დროს მრავლად არის ქიმიური მინარევები, რომელიც მოსახლეობას თამბაქოზე დამოკიდებულს ხდის და ასევე სხვადასხვა საშიშ დაავადებებსაც იწვევს. დამბაქოს კონტროლის ალიანსი ხელისუფლებისგან თამბაქოზე კონტროლის დაწესებას და პროდუქციის სერტიფიცირებას მოითხოვს. თამბაქოს კონტროლის ალიანსი მოითხოვს მთავრობისაგან, მოუწოდებს და მიმართავს საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტს და მთავრობას, რათა დაუყოვნებლივ იქნას შემოღებული თამბაქოს წარმოებაზე ნებართვა, ასევე სავალდებულო გახდეს სერტიფიცირება თამბაქოს ნაწარმის. შემდგომ გახსნილი იყოს ინფორმაცია აბსოლუტურად ყველა ქიმიური დანამატის შესახებ, რასაც თამბაქოს ინდუსტრია უმატებს საგემოვნო თვისებების მიზნით. ხობში 7 ნოემბრის წევრი ილია წურწუმია შიმშილობას განაგრძობს. მისი მოთხოვნა საქართველოს ციხეებში მყოფი იმ ადამიანების გათავისუფლებაა, ვინც პოლიტპატიმრად მიიჩნევა. ილია წურწუმია უკვე მერვე დღეა შიმშილობს. გუშინ კი მის მოსანახულებლად 7 ნოემბრისა და დაიცავის საქართველოს წევრები ჩავიდნენ. თავად წურწუმიამ საპატიმრო დაახლოებით 8 თვის წინ დატოვა, რომელიც პოლიციის დაუმორჩილებლობისათვის იხდიდა საჭელს. ის აცხადებს, რომ ციხეებში მსჯავრდებულებს უმძიმეს პირობებში უწევთ ყოფნა. პროტესტის სხვა გზას კი გარდა შიმშილობისა უკვე ვეღარ ხედავს. ილია წურწუმიამ უვადო შიმშილობა გასულ კვირას დაიწყო. შიმშილობა იქნება უვადო, პირდები სააკაშვილს. სანამ გონებაზე ვიქნები, მე შიმშილობას არ შევწყობ. ეს ბიჭები არიან გაუსაძლის მდგომარეობაში. იქ ციხეებში რანაირი ევროსტანდარტის ციხეები საქართველოში არ არსებობს, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ჯორღმოლები ფაქტიურად და იქ არის ყოველდღიური შეურაცხყოფა და ცემა და ტყება. ეს ჩემ თავზე მაქვს გამოცდილი, ზუგდიდის ციხეში სასტიკად ცემეს, ქუთაისის ციხეში სასტიკად მცემეს და ეს გრძელდება. სამეგრელო პოლიტიკური თვალსაზრისით, სოციალურ-ეკონომიურითაც ძალიან მძიმე რეგიონია, მე შეიძლება ვთქვა, რომ ყველაზე მძიმე რეგიონია საქართველოში და ირაკლის აქცია მისცემს იმპულსს საზოგადოებას, პოლიტიკურ პარტიებს, რომ ხმა მოიღონ სამეგრელოში და დაუპირისპირდნენ სიტყვის სრული ამ გაგებით ამ კრიმინალურ ხელისუფლებას. ჩვენ თვალყურს მივადევნებთ ხელისუფლების, მთელი რიგი უწყებების, ასე ვთქვათ, მხრიდან მოყვება თუ არა ამ მოთხოვნას რაიმე სახის რეაგირება, წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ იძულებული გავხდებით აქციების თარიღი, პროტესტის გამოხატვის, პერმანენტული პროტესტის გამოხატვის თარიღი გადმოვცეთ ცოტა აქ და უახლოეს მომავალში გადავიდეთ პერმანენტული ხასიათის მატარებელ რადიკალურ მოქმედებებზე. და ინფორმაცია მომავალი სტუდენტებისთვის ზოგადი უნარების ტესტების შედეგები უკვე გამოქვეყნდა. შედეგები გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე დევს, სადაც სპეციალურ საძიებო სისტემაში აბიტურიენტის აიდენტიფიკაციო მონაცემების ჩაწერის შემთხვევაში აბიტურიენტი ტესტურ დავალებაში მიღებულ ქულას შეიტყობს. გარდა ამისა, გამოცდების შედეგებს აბიტურიენტები საგამოცდო ცენტრებში გაიცნობიან. მათ ასევე შეუძლიათ მოკლე ტექსტური შეტყობინება გააგზავნონ ნომერზე 62-22 და გამოცდაზე მიღებული ქულა მოკლე ტექსტური შეტყობინების საშუალებით მიიღონ. ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგების გამოქვეყნება 10 აგვისტოს დასრულდება სააპელაციო განაცხადების განხილვისა და მონაცემების დამუშავების შემდეგ კი საბოლოო შედეგები და ჩარიცხვების სია 20 აგვისტოს გამოქვეყნდება. ერთიანი ეროვნული გამოცდები 1 ივლისს დაიწყო და 23 ივნისს დასრულდა. მე ვარ ძალიან კვაყოფილი იმით, როგორ ჩაიარა ეროვნული გამოცდები, გუშინ დამთავრდა პროცესი, გარდა აბიტურიენტების გამოცდების ამ წელს ჩვენ ქონდა მასწავლებლების სერტიფიცირების გამოცდები, მაგისტრების გამოცდები
Ძალიან პროცესი ჩატარდა ძალიან მშვიდად, ძალიან ორგანიზებულად. ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ, მშვიდობიანი იყო გამოცდები, რომელიც როდესაც ჩატარებულა საქართველოში. დღეს უკვე 12 საათის შემდეგ განათლების სამინისტროს ვებგვერდზე და ეროვნული საგამოცდო ცენტრის ვებგვერდზე დაიდება შედეგები უნარების და ყველა აბიტურიენტს ექნება შესაძლებლობა, რომ ინტერნეტის მეშვეობით მიიღოს ინფორმაცია, თუ როგორ ჩააბარა უნარების გამოცდა. წნედის ბარსვუდის საზაფხულო სკოლაში მოსავლეთა შორის კრიკეტის ჩემპიონატი გაიმართა. თამაშს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშტინი დაესწრო და მოსავლეებს გამარჯვება პირადად მიულოცა. კრიკეტი, რომელიც საქართველოში ჯერ კიდევ სპორტის უცხო სახეობაა, მოსავლებს სკოლის ბრიტანელმა დირექტორმა მარკ დაბლიმ შეასწავლა. შეჯიბრის მონაწილეებმა სკოლის დონეზე სერიოზული იმომზადება გაიარეს და საკუთარი მიღწევებით კმაყოფილნი დარჩნენ. ძალიან მნიშვნელოვანია უცხოენის სწავლის დროს, რომ ბავშვებს ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ გაიცნონ იმ ქვეყნების კულტურას, სადაც ეს ენა არის მშობლიური. ძალიან მნიშვნელოვანია ეს იმის გამო, რომ ამ კულტურით ბავშვები უკეთესად სწავლობენ ინგლისურ ენას კონკრეტულად ამ შემთხვევაში და ბევრად მათთვის ეს არის საინტერესო. დღევანდელი თამაში ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რადგან ვემზადეთ ამისთვის მომზადეთ დიდი ხანია და ველოდით ამ დღეს. ხელოვნებისა და ფოლკლორის უნივერსიტეტთა შორისო სტუდენტური ფესტივალი ერისხმა წელს ბათუმში გაიმართება. 2-დან 4 აგვისტოს ჩათვლით სწორედ აჭარის რეგიონი უმასპინძლებს თბილისის 12 და 6 რეგიონული უნივერსიტეტის სტუდენტებს. ფესტივალის ორგანიზებასთან დაკავშირებულ საკითხებზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს პრესკონფერენცია გაიმართა. პრესკონფერენციას უნივერსიტეტის რექტორი გიორგი ხუბუაც დაესწრო. დეტალებზე უნივერსიტეტის თვითმმართველობის პრეზიდენტმა დაჩი გუბაძემ ისაუბრა. ღონისძიების იდეის ავტორთა განცხადებით, ფესტივალის მიზანი ახალგაზრდებში ხალხური ფოლკლორისა და კულტურის პოპულარიზაცია. ფესტივალი ტრადიციულია და უკვე მეორე წელია, რაც იმართება. წელს ფესტივალში მონაწილეობას 700 სტუდენტი მიიღებს. აღსანიშნავი ფაქტია, რომ ხალხური ფოლკლორის კულტურის მიმართ ინტერესი სწორედ სტუდენტობა ავლენს, ეს ნიშნავს, რომ იმ დიდ ტრადიციებს, რომლითაც იამაღებდა ნებისმიერი კულტურული ერი და რომელთაც ძალიან ძლიერია ქართული კულტურა, ჩვენი ახალგაზრდობის სახით ღირსეული გამგზელებელი ყავს. ფესტივალის უმთავრეს მიზანს წარმოადგენს მოხდეს ქართულ ახალგაზრდებში ქართული ფოლკლორის პოპულარიზება. ფესტივალის ძირითადი სეგმენტი არის სტუდენტობა და ახალგაზრდობა. წლევანდელ წელს ფესტივალმა მიიღო დიდი მასშტაბები, ვიდრე ეს იყო შარშან. ფესტივალის გამართვის იდეა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაიბადა სტუდენტურ თვითმმართველობაში და 2009 წელს გაიმართა პირველად ეს ფესტივალი. საკმაოდ დიდი რეზონანსი გამოიწვია. ჩვენ თავიდანვე ამ პროექტში მიზნად დავისახეთ სტუდენტური ცხოვრების გახალისება, ასევე ნიჭიერ სტუდენტების გამოვლენა. თბილისის მშვიდობის ხიდმა კი როგორც ჩანს სხვა დატვირთვაც მიიღო. ხიდი, რომელიც 6 მაისს გაიხსნა, თავიდანვე დაინტერესდნენ, ასე ვთქვათ, შოუმენები, რადგან გახსნიდან ძალიან მალე ხიდზე რამდენიმე საინტერესო შოუ დაიდგა. გუშინ კი 12 მილიონიანმა ხიდმა ახალი დატვირთვა მიიღო. პირველად მშვიდობის ხიდზე სტუდენტების გამოსაშვების საღამო გაიმართა. სახელმწიფო უნივერსიტეტის ევროპული კვლევების ინსტიტუტის 15 მაგისტრ საპატიო სიგელები გადასცეს. სტუდენტების გამოსაშვებ საღამოს საქართველოს მთავრობის პარლამენტისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. პირველში მინდა ყველა კურსდამთავრებულს მათ მშობლებს ახლობლებს მიულოცო ეს დიდი წარმატება. სიმბოლურად ჩვენ ამ დღეს ზეიმობთ ხიდზე. ხიდი ყოველთვის აერთიანებს და ჩვენ დღეს საქართველოს ძალიან გვჭირდება ევროპასთან გამაერთიანებელი დამაკავშირებელი ხიდები და ჩვენი კურსდამთავრებულები არიან სწორედ ის ძალიან მაღალკვალიფიციური სპეციალისტები, რომლებიც საქართველოს სერიოზულ დახმარებას გაუწევენ ევროპული ინტეგრაციის პროცესში. დღეს დაამთავრა 15 სტუდენტმა ევროპის მცოდნეობის ინსტიტუტი მაგისტრატურის პროგრამა ევროპის მცოდნეობაში. ეს არის მნიშვნელოვანი დღე როგორც ამ 15 სტუდენტისთვის, ისე მთლიანად საქართველოსთვის, იმდენად რამდენადაც საქართველოს ევროკავშირთან ინტეგრაციის გზაზე ეს იქნებიან სწორედ ის ელჩები, რომლებიც ევროპულ ღირებულებებს გაავრცელებენ მთელს ქვეყანაში. დღეს როგორც იცით, ევროპული კვლევების ინსტიტუტში გვაქვს დაჯილდოება, ეს თქვა გამოსაშვების საღამო. მაგისტრატურა დავამთავრეთ, მაგისტრატურა არის ევროპულ კვლევებში. ვფიქრობ, რომ ძალზე სიმბოლურია ის, რომ ეს ღონისძიება იმართება მშვიდობის ხიდზე, თანამედროვე ხიდზე და ეს ასახავს, მე ვფიქრობ, რომ ამას ჩემს სიტყვაშიც ვიძახი, რომ ეს არის გარკვეულწილად ხიდი საქართველოს დიდი წარსულიდან,